ალლაჰმა სიკვდილის ანგელოზს ჰკითხა: ეი სიკვდილის ანგელოზო, ვინ დარჩა ცოცხალი ჩემი გაჩენილებიდან? ის უპასუხებს: ღმერთო ჩემო, არავინ დარჩა შენს გარდა, გარდა ჯიბრილის, მიქაილის, ისრაფილის და შენი მსახურისა, რომელიც ახლა შენს წინაშე დგას. მაშინ ალლაჰი ეტყვის მას: წაიღე ჯიბრილის სული, სიკვდილის ანგელოზო, და ის წაიღებს ჯიბრილის სულს. ვინ დარჩა? იკითხავს ალლაჰი, ის უპასუხებს: მიქაილი, ისრაფილი და მე შენი მორჩილი მონა ვარ შენს წინაშე. წაიღე მიქაილის სული, სიკვდილის ანგელოზო, ეტყვის ალლაჰი და ის წაიღებს მას. წაიღე ისრაფილის სული, სიკვდილის ანგელოზო, ეტყვის ალლაჰი და ის წაიღებს მას. შემდეგ ყოვლა ძლიერ დიდებულთა დიდებული ალლაჰი შეეკითხება მას: ვინ დარჩა ცოცხლად ქმნილებათაგან, სიკვდილის ანგელოზო? მაშინ აზრაილი უპასუხებს: არავინ დარჩა შენს გარდა, გარდა ჩემი შენი მორჩილი მონისა, რომელსაც შენს წინაშე დგას. მაშინ ალლაჰი ეტყვის სიკვდილის ანგელოზს: მოკვდი, სიკვდილის ანგელოზო. მოკვდი, სიკვდილის ანგელოზო. და სიკვდილის ანგელოზიც მოკვდება. და როდესაც სიკვდილის ანგელოზი იგრძნობს სიკვდილის გემოს, ის ალლაჰს ეტყვის: ე დიდებულო და ყოვლადძლიერო ალლაჰო, რომ მცოდნოდა სიკვდილის გემო, ასეთი მწარე იქნებოდა, შენ გაპატიებას ვითხოვდი იმისთვის, რომ შენ მსახურებს სულს ვართმევ.